მაშინ ჩვენი სამშობლო სხვა ქვეყნის ნაწილი იყო, მაგრამ ის ხალხი, ვინც საქართველოსთან თავი შესწირა ამ ომს, ისინი თავიანთ ქვეყანას იცავდნენ და მაშინ ასე იყო. პოლიტიკური თუ სოფლიო რეალობა, ამასობაში პროცესში მონაწილეობდა მთელი დემოკრატიული სამყარო. ამიტომ ჩვენ როგორც დღეს ავღანეთში ჩვენი ჯარისკაცების მონაწილეობით წვლილი შეგვაქვს სოფლიო საქმეში. სოფლიოს ცდილობთ სოფლიო დავიცვათ საფრთხეებისგან, ასევე იყო მაშინ მეორე მსოფლიო ომის დროს. ამიტომ თითოეული მონაწილე არის დაფასების ღირსი. საქართველომ აჩვენა მასიური ჰეროიზმის ყველაზე გამორჩეული მაგალითი. ჩვენ ყველაზე დიდი მსხვერპლი გავიღეთ ჩვენს მოსახლეობასთან შეფარდებით ამ ომში და რა თქმა უნდა ჩვენი ღირსების საქმეა, ხელისუფლების, საზოგადოების ღირსების საქმეა, რომ ეს ხალხი ვეტერანები დაფასებული გყავდეს. ჩვენ რაღაც ნაბიჯებს ვდგამთ უკვე ძალიან კონკრეტულს, რომ მათი ღვაწლი დაფასებული იყოს, მათი სოციალური პირობები გაუმჯობესებული, მაგრამ ყველაზე უფრო რაც ჭირდებათ ამ ადამიანებს, ეს არის სწორედ ურთიერთობა.